მეგობარია ჯემალ თამაზაშვილი საოცარი. კი ბატონო, უსამართლესი კაცი. ხო და ზესტაფონში არის გასვენებაში და ქელეხის სუფრაზე დარჩა, მაგრამ ვერ სვავს, იმიტომ რომ უნდა გაბრუნდეს ქობულეთში და ზესტაფონლები ახლა ყველას აქ ყავს მეგობრები და ვენაცვალეს უყველას, მაგათ საოცრად მიყვარს ჩემი საოცარი ზესტაფონი და ზესტაფონლები და უსაშველო ხალხია, მოკლედ არ გაგართმევენ საშველს და ერთი უცხო ადამიანი უზის ჩვენს ბატონ ჯემალს მოპირდაპირე მხარეს და იმან იცნო რა თქმა უნდა ჯემალი და ახლა რით იცეს პატივი არ იცის და დალიეთ ბატონო უთხრა და ბატონმა ჯემალიმ უთხრა არაო ჩემო ბატონო ვერ დავლეო. მეორე ჯერ უთხრა მიირთვითო ბატონო ვერა ვსვამო და მესამედ უთხრა ამ კაცმა ბოდიშიო ჩემო ბატონო თქვენი ჭიქიდან რო დავლიო ღვინო თუ შეიძლება უთხრა. ჯემალიმ ცოტა დავიფერნიო და კი ბატონო მიირთვიო უთხრა და ამ კაცმა ზესტაფონელმა თავისი ჭიქა დაცალა დადგა მოკიდა ჯემალის ჭიქას ხელი დაცალა და დაუდგა და შეხედა. ძნელია ახლა ესი. სამი დღე დარჩა ჩვენი დავითოვიჩი ზესტაფონში.